მე ვარ სანდრო სურმანიძე 8 წლის. სწავლობ იუჯი სკოლაში. ჩემს ყველაზე საქმიანობა ფეხბურთის თამაში, ცურვა, დედაზე დახმარება და ხატვა. აქედა ყველაზე მეტად მეყვარს დედაზე დახმარება. დედას მე ზოგჯერ აი ასე ვეხმარები. დედა აკეთებს საჭმელს და მე ვეუბნები. დედა შეიძლება დაგეხმარო მეთქი. კი, მე ტყვის რაც უნდა გავაკეთო და იმას გავაკეთე მეოტან ყველაფერს რაც შეიძლება. და საერთოდ ყველაფერში ვეხმარები რაც შემიძლია. ფეხბურთი არის ჩემი საყვარელი საქმიანობა. ახლა ვთამაშობ ფეხბურთს მეგობრებთან ერთად. გულერთიას აღიქნები. ჩემი სულერთია მეკარე რა იყო, აი მეკარეობას კარგად ვიცი. დაცვათ კარგად ვიცი და შეტევათ. ერთი მაგარი გოლი გავიტანე თავით და მაკრატელადი. ჩემს ყველელი ფეხბურთელი არის კილიან მაპე. და ყველელი გუნდი არის PSG. მე რომ ახლა კარგი ფეხბურთელი ვიყო, ვითამაშებდი დინამო ბათუმში. ასევე ძალიან მეყვარს ხატვა. ხატვა არავის არ უსწავლია, მე თვითონ რაღაც ინგლისში ჩავიხედავდი და იქიდან გადმოვიხატავდი ყველაფერს. იქიდან მისწავლე ხატვა. ჩემი საყვარელი ფერი არის წითელი და შავი. მე ვიცი არწივის დახატვა. კიდევ შემიძლია დავხატო დედამიწა. კიდევ შემიძლია დავხატო ბევრი სახლი. ერთი ნახატი გამოვიდა განსაკუთრებულად კარგად. მე და დედა ვხატავდით საქართველოს რუკას. იქ ჩავყატეთ ყველაფერი, სად ცხოვრობდი მე, სად ყავს მეგობრები, სად იყო ჩემი კარგი ადგილი და ბევრი სხვა რამ. სახლში ცხოვრობთ ბაბუა, ბებია, მე, ჩემი და, ერთი წლისა ჩემი და პატარა, ჩემი დედა, მამა და კიდევ ზოგჯერ ჩემი მამიდაც ჩამოდის. მე კიდე მინდაყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 1 წლის და 3 თვის. მას ქვია ევა. ძალიან ცელქეა და მტირალა. არ ვიცი როგორ გაიზრდება. მამი ყარი შრომელი, მხიარული და კეთილი. დედა ყარი ძალიან ლამაზი და თბილი. და ყოველთვის იღიმება. სახლის დაელეგება უყვარს. გემრია საჭმელს აკეთებს. ჩემი საჭმელი არის ლობიო. მე ვარ ძალიან კიანი. რადგანაც მე როდესაც ვიყავი ბაღში, მე არ ვიცოდი რა მექნა, რა გამაკეთებია, მაგრამ როდესაც შევისწავლე მათემატიკა, მე უკვე მივხვდი ჩემი საქმე რა იყო. მე სწავლა უნდა მათემატიკა. როდესაც სკოლაში მივედი, მასწავლებელი ამბობდა: აბა მიპასუხეთო. მე მინდოდა მიპასუხა, მაგრამ ბავშვებს რომ ეძახენ, მე ვერ პასუხობდი. არა და ყველაფერი ვიცოდი. ასევე ვარ მეგობრული და სიმპათიური. ყავს ძალიან კარგი შეყვარებული. ცოლს რომ ვიყვარ, მე ვიქნები 22 წლის. შვილებს დავარქმევ გიორგის, სანდროს, ნიკოლოს, კიდე დავარქმევდი გოგოებიდან ანი, თიბეას და ანასტასიას. ჩემ ცოლს დავარქმევ ანას. ჩემ სკოლამ მე მომწონს, რადგანაც მე იქ ბევრი რამ შევისწავლე და მიყვარს. მასწავლებელი რატომღაც შეიცვალა პირველი კლასიდან. პირველ კლასში ყავდა მასწავლებელი, სახელად ერქვა ლალი. ახლა მასწავლის სოფო ცეცხლად. კიდევ კარგი ისე ძალიან კარგი მასწავლებელი. ჩემს ყველაზე გენია მათემატიკა. რა გავიზრდები, მე მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე აბასთუმაში. უცხოეთში წავიდოდი იტალიაში. მე ყავს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ჩარლი და შოკოლადის ქარხანა. ასევე მე ყავს მუთმეების ყურება და ჩემი საყვარელი მუთმეებია ოზი. ჩემს ნორჯოხი ოქონდეს, მე დავეხმარებოდი ყველას. გაჭირვებულებს ვინევით უკვე გარეთ არიან გამოგდებულები. მე აუშენებდი სახლებს და იქ ვაცხოვრებდი. მე უტანდი ყველანაირ საჭმელს, გაუჩენდი ყველაფერს, რაც ესურვებოდა. წინა ბავშვმა ასეთი შეკითხვა დამიტოვა. რომელია ჩემი საყვარელი თამაში? ჩემი საყვარელი თამაშებია გელობანა, გაშეშობანა, კიდევ ჩოლები გელობანა, დროშობანა და დამალობანა. ასეთ შეკითხვას ვუტოვებ. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარი არის მე მქონდეს კარგი რბოლების სათამაშო. საქართველოს
მიყვარს იმით, რომ ის ჩემი სამშობლოა. მინდა მთელ საქართველოში ვიმოგზავნო. ვიცი, რომ ჩემი ქვეყანა ძალიან ლამაზია. ბედნიერება არის, როდესაც ადამიანს ბევრი რაღაცა უხარია. ის ყოველთვის იღიმის და სიცილით ყველაფერს აკეთებს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონეთ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.